ნაციონალური მოძრაობა ბათუმის მერ სამომრჩევლის მოსხიდვაში ადანაშაულებს და მის იმპიჩმენტის პროცედურას იწყებს. საკრებულოში ფრაქციის თავმჯდომარის მტკიცებით გიორგი ერმაკოვი ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის მიმდინარე წლის ბიუჯეტის 2 მილიონ ნახევარი ლარით გაზრდის თხოვნით ბათუმის საკრებულოს მომდევნო სხდომაზე მიმართავს. გიორგი კირთაძის თქმით, წინა საარჩევნო პერიოდში ბიუჯეტში ცვლილების შეტანა საარჩევნო კოდექსის მიხედვით აკრძალულია. ბათუმის მერიაში აცხადებენ, რომ გამონაკლის შემთხვევაში კანონი ბიუჯეტში ცვლილებების შეტანას ითვალისწინებს. ის მდგომარეობა, რაც გვაქვს ქალაქში, ეს გვაძლევს სრულ საშუალებას და უფლებამოსილებას იმისა, ჩვენ ვართ ვალდებულნი იმაში, რომ ქალაქ ბათუმის მერს გიორგი ერმაკოვისთვის დავიწყოთ იმპიჩმენტის პროცედურა. ეს არის ბოლო წერტილი, ალბათ, რაც შეიძლება გააკეთოს გიორგი ერმაკოვმა. მან გადაწყვიტა, რომ არჩევნებამდე 2 კვირით ადრე მოისყიდოს ჩვენი თანაქალაქელები და მოსყიდული ხმებით გაიხანძლოს მუშაობა ბათუმის მერის პოსტზე.